ჩვენ ჩამოვედით 1992 წელს, გაიხსნა წმინდა ნინოს სახელობის დედათა მონასტერი. თქვენ იცით, რომ ეს ადგილი არის წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის ადგილი, სადაც ღამე გაათენა წმინდა ნინომ და აქედან წავიდა უკვე ინდროინდელ ქალაქ მცხეთაში. ეს მონასტერი ზუსტად ამიტომ დაარსდა წმინდა ნინოს თაყვანისცემისთვის და ლოცვისთვის. მონასტერმა გადაწყვიტა, რომ ჩამოვიდა, რომ აღედგინა აქაური ტრადიციები, მოიკითხა ყველის კეთების კულტურა და აღმოაჩინა, რომ აქ დიდი კულტურა არის დაძველებული ყველების. ეს ყველი ძალიან მოგვეწონა და დავიწყეთ ამის კულტურული სახეობების წარმოება, უფრო გაკულტურება. და აქედან, ამ ყველიდან უკვე წამოვიდა, ეხლა ვაწარმოებთ 18 სახეობის ყველს. ესენი არის სხვადასხვა რეცეპტურებიც ჩვენია, ტექნოლოგიები, როგორც ადგილობრივ მოსახლეობასთან, ასევე საფრანგეთში შევისწავლოთ და მივიღეთ ესეთი პროდუქტი. ამას მოყვა უკვე სხვადასხვა პროდუქტის წარმოება. ეს არის თაფლი, ჯემები ადგილობრივი კენკრების გამოყენებით, არის შოკოლადი, ჩაი, სხვადასხვა ალპური მცენარეების გამოყენებით, მარილები კულინარიაში სახმარად, ადგილობრივ ბექონდარაზე დამზადებული არაყი. ამეთი ძალიან პოპულარულები გახდით, გარდა იმისა, რომ ხალხი მოდის ეკლესიაში, რომელიც არის მე-11 საუკუნისა და ამ ეკლესიის ამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ნახვა უნდათ, ასევე უნდათ ამ მაღაზიის ნახვა და ამ პროდუქტის შეძენა, იმიტომ რომ ძალიან პოპულარული გახდა არამარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც, იმიტომ ძალიან ბევრი უცხოელი ტურისტი მოდის უკვე ჩვენთან.